როდესაც ხარ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პოლიტიკოსი, აუცილებლად ხდება შენ ცხოვრებაში, რომ ოპონენტები შენთან ოპონირების დროს მიუთითებენ არა შენს, ვთქვათ, პოზიციებზე, არამედ შენს ფიზიკურ მდგომარეობას. არის გეწყინება, რა თქმა უნდა, მაგრამ პირველი რეაქცია არ არის მნიშვნელოვანი, შედეგია მნიშვნელოვანი. არის ჩემი ცხოვრების დევიზი, რომ გამოწვევები ჩემს ცხოვრებაში არსებობს მხოლოდ იმიტომ, რომ მე მათგან გამარჯვების ისტორიები შევქმნი. ესე რომ რაც უფრო დიდი გამოწვევა იქნება, რაც უფრო დიდი დაბრკოლება იქნება, მით უფრო დიდ გამარჯვებამდე მიმიყვანს ეს ყველაფერი.